ეს იყო თამარ ბაღაშვილი, მადლობა თამარ. ევროკავშირის ქვეყნებზე მაღალი მაჩვენებელი და პირველი ადგილი კორუფციასთან ბრძოლაში საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნის მიხედვით კორუფციის ყველაზე დაბალი მაჩვენებელი საქართველოში დაფიქსირდა ევრობარომეტრი კვლევებს ევროკავშირსა და მის პარტნიორ ქვეყნებში ატარებდა საქართველოში გამოკითხულთა 99%-მა დაადასტურა რომ ბოლო ერთ წლის განმავლობაში ქრთამის გადახდა არავის მოუთხოვია. 99% საქართველოს მოსახლეობის, ჩვენი მოქალაქეების არ იხდის ქრთამს, მას არ თხოვენ არანაირ არაოფიციალურ გადასახადს. საქართველო ამ მაჩვენებლით უსწრებს ისეთ ქვეყნებს, როგორიც არის დანია, ჰოლანდია, შვედეთი. ევროპაში პირველი ადგილი საქართველოს კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის მაჩვენებლით დაიკავა. საერთაშორისო კვლევის მიხედვით ქვეყანაში თითქმის ყველა მოქალაქე ამბობს, რომ მათ ქრთამი არავისთვის მიუციათ და რაიმე საქმის მოგვარებისთვის თანხის არაოფიციალურად გადახდა. ბოლო ერთი წლის განმავლობაში არავის შეუთავაზებია. ევრობარომეტრის მონაცემების მიხედვით საქართველოს ევროკავშირის ქვეყნებზე მაღალი მაჩვენებელი აქვს. ბოლო 12 თვის განმავლობაში ვინმე თქვენთვის ქრთამის გადახდა მოუთხოვია? არა, არავის. პასუხები ასე გადანაწილდა. საქართველო 99%, დანია, ჰოლანდია, შვედეთი 98%, ბელგია, ირლანდია 97%, დიდი ბრიტანეთი 96%, ლუქსემბურგი, ფინეთი 95%. ეს არის ძალიან კონკრეტული შედეგი, რაც საქართველოს სახელმწიფოს აქვს და ჩვენ გვაქვს. თავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ მოვინდომეთ და გავაკეთეთ ეს ყველაფერი ყველამ ერთად. ეხა ჩვენ უნდა მოვინდომოთ ის, რომ ყველა ადამიანმა მიიღოს მეტი შედეგი და სარგებელი ამ ყველაფრისგან. საერთაშორისო კვლევის შედეგები TNS ოფინიენის ხელმძღვანელმა დღეს წარადგინა. კვლევითმა კომპანიამ გამოკითხვა ევროკომისიის დაკვეთით ჩაატარა და კორუფციის დონის მაჩვენებელი ევროკავშირის 27 წევრ ქვეყანასა და ყველა პარტნიორს შორის გამოიკვლია. მონაცემების მიხედვით საქართველო ნატოს წევრობის ასპირანტ ქვეყნებს შორის ყველაზე ნაკლებად კორუმპირებულია. ევროკავშირთან შედარებით ყოველდღიურ კორუფციასთან მოქალაქეებს შეხება 4-ჯერ უფრო იშვიათად აქვთ. კვლევა მაჩვენა, რომ კორუფცია ევროკავშირში სერიოზული პრობლემაა. კვლევა გასული წლის მონაცემებს მოიცავს ევროკავშირში. როდესაც ჩვენ კორუფციის პრობლემებთან დაკავშირებით შეკითხვა დავშვით საქართველოში, პასუხი იყო, რომ საზოგადოებას ეს ყველაზე ნაკლებად აწუხებდა. ეს კვლევა ძალიან სერიოზული და სანდოა. გამოკითხვა არის იგივე მეთოდოლოგიით ჩატარებული, როგორც ევროპაში, რაც ნიშნავს, რომ ეს შედეგები ღირებულია. კვლევა აჩვენებს, რომ საქართველომ შეძლო განსაკუთრებული შედეგის მიღწევა კორუფციასთან ბრძოლის წინააღმდეგ. ნდობა პოლიციის, სასამართლო სისტემის, ფინანსური სტრუქტურებისა და მთავრობის მიმართ არის ძალიან მაღალი და ამ სტრუქტურებში არ არის კორუფცია. კვლევაში ის მიზეზებიცაა განმარტებული, რითაც საქართველოში ევროპის მასშტაბით კორუფციის ყველაზე დაბალი დონეა. ბიუროკრატიული ბარიერების შემცირება, ლიცენზიების მიღების პროცესისა და შესყიდვების სისტემის გამარტივება, იუსტიციის სახლები და ყველაფერი ერთსივრცეში პრინციპის დანერგვა. ეს მცირე ჩამონათვალია იმ რეფორმებისა, რისთვისაც ქვეყანამ კორუფციის მაჩვენებლით მსგავსი შედეგი აჩვენა. მოქალაქეს აღარ უწევს უზარმაზარ რიგებში დგომა და სხვადასხვა ადგილას სიარული, ის უბრალოდ მოდის ერთსივრცეში, იუსტიციის სახლში და იღებს მაქსიმალურად სწრაფ, ეფექტურ და ხარისხიან მომსახურებას. კიდევ ერთი მიზეზი, რამაც ქვეყანაში კორუფცია შეამცირა, კვლევის თანახმად საბაჟო და საგადასახადო სტრუქტურებში ელექტრონული სისტემების დანერგვა და მოქალაქესა და საჯარო მოხელეებს შორის მინიმალური კონტაქტია. თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით დოკუმენტების გაფორმება რამდენიმე წუთშია შესაძლებელი. ევრობარომეტრის მიხედვით საქართველოს მოქალაქეების 67% ქვეყანაში მიმდინარე რეფორმებსა და მთავრობის მუშაობას კორუფციასთან ბრძოლის კუთხით ეფექტურად აფასებს. არა ეფექტურად კი გამოკითხულთა მხოლოდ 12% მიიჩნევს. თანამედროვე ტექნოლოგიური საშუალებების დანერგვა მაქსიმალურად გაზარდა კონტროლის ეფექტურობა და შეამცირა საბაჟო პროცედურების განხორციელების დრო. თუკი წინათ მებაჟი თავისი პირადი შეხედულებისამებრ ამოწმებდა მოქალაქებს ან საგანს, დღეს ეს რისკების მართვის პროგრამით ხორციელდება. და კომბინაცია ზუსტად იმისი, რომ იყო პოლიტიკური ნება, იყო სწორი ადამიანების ორ ადგილას და იყო ინსტიტუციური ფაქტორი, საგანმანათლებლო ბაზა შეიცვალა იმ მიმართულებით, რომ შემცირებული იყო კორუფცია. ევრობარომეტრთან ერთად დღეს პრეზენტაციაზე კიდევ სამი კვლევის შედეგი წარადგინეს, რომელიც საერთაშორისო ორგანიზაციებმა საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში ჩაატარეს. ყველა მათგანმა ქვეყანაში კორუფციის დონე შეისწავლა. ამ შედეგების მიხედვითაც ბოლო სამი წლის მონაცემები თითქმის არ იცვლება და საქართველოს ევროპაში კორუფციის ყველაზე დაბალი მაჩვენებელი აქვს.